გამარჯობა, ჩემი სახელია მარსელინი. ჩემი ძმის ოთახში ვიმყოფები ეხლა, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან დღეს ვითამაშებთ ახალ გამოსულ თამაშს Retail Hell. ეს თამაში რაღაცით გავს კიოსკს და ჰელმერტს. აქ ჩვენ უნდა მოვემსახუროთ კლიენტებს, უცნაურ კლიენტებს, როგორც ჩანს, ხო? აა, ხო, უფრო გავს ალბათ That's not my neighbor თუ რაღაც მაგ დაგვარი, აღარ მახსოვს სახელი. უფრო გავს ეს არ არის ჩემი მეზობელი, თუ გახსოვთ? ზოგ კლიენტს უნდა მოვემსახუროთ, ზოგ კლიენტს არა, არ უნდა გავაბრაზოთ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო თამაშია და მოდით დავიწყოთ. აჰა. ვიღაც მესაუბრება. ისევ შენ? დაიმახსოვრე. ო, გამარჯობათ. აა, მას სწავლის სიარულს კაცს და თამაშს. დავიწყეთ თუ არა, ეგრევე დამხვდა შიტოკი. როგორ მიყვარს შიტოკი, როცა არის თამაშებში. მობიტანე სიგარეტის პაჩკა და დამიდე აქაო და დააჭირე წითელ ღილაკს. ოპა, მადლობა ფული. აჰა, ოკეი. ო. დღე ორ წუთში მთავრდება. რაღაც დასალევი მინდაო. ვაიმე, ისი ხმები მესმის? კოლა გინდა? აჰა, კოლა. აჰა. რა მალე დამთავრდება დღე, შეხედეთ. <gasps> ამას არ უნდა მოვემსახუროთ. ვაიმე დედა! ვინ ხარ? რასა გაუხარ ბიჭო, მათ გარეთ რა ხდება? აპოკალიფსი? მაინც არ წამიკითხია რა თქვა? აა, მეორეჯერ შეგიძლია დააჭირო კლიენტს, რომ ისი ხმა არის? და თავიდან გეტყვის რა უნდოდა. რაღაც მჭირდება რომ შევიხვიო. რა მოგცე, რა გვაქვს ისეთი აქ შესახვევი? ტუალეტის ქაღალდი გამოგადგება, ანუ წაღალ ვიყენებდი, მაგრამ მაინც ხა. მოეწონა. ოკეი. ვაიმე რა საყვარელია. თქვენ არა? ტუალეტის ქაღალდი, ვაიმე. აა, აგი აქ არის ტუალეტის ქაღალდები. აიღეთ. დრო გადის. აა, რაღაც ყურადღების ხმები მესმის. ისევ შენ? ვა, ახალ ბედა. ეს ხო იყო? ხედავ ამ ფანჯარასო. კი. თუ რაღაცა შეგეშლებაო, კლიენტი გაბრაზდება. მოგიწევსო მაგ ფანჯრის შეცვლაო და მოусმინე რას გეუბნებიან კლიენტები და ყველაფერი კარგად იქნება. აა, რაღაც ისევ რაღაც შესახვევი უნდა. აჰა, ტუალეტის ქაღალდი. აა, დრო გადის. ოთხი წამი. ერთი წამი. დრო გავიდა, შენ ვინ ხარ? ვაიმე დედა. აქ ვინმე არის? მამაცი გარეთ. უფრო რო დამახინჯდე მაგისთვის გინდა? აიღე კაც. კარგად იყავით. აა, სმენა დამთავრდა, ხო? აქ ვაფშე არ დამითვალიერებია არაფერი რა, ანუ ხო ხვდებით. მაინტერესებს რა ხდება. Smile. ეს მაქვს ჩემი ტავარი, ხო? ჩიფს? ძალიან ცოტა ტავარი არის. მგონი, როგორც ვხვდები, გარეთ აპოკალიფსია. ჰოთ-დოგების გაკეთება შემიძლია. სნიცერსები. ოკეი. ეს ფული აქ რატო დევს? ერთი მაინტერესებს. ვიღაცა მომტეხავს. უნდა ვიყიდო დღე? უნდა ვიყიდო სამუშაო დღე? რომელ ევროპის ქვეყანაში ვცხოვრობ? <laughs> კაი ვიყიდი. კაი? ოკეი. რაღაც იღება, სადღაც შევდივართ. აა. აა, შემდეგი დღეა? ვინ მოვიდა? ისევ შენ? აა, შენ კიდევ ცოცხალი ხარ. შეხედე კომპიუტერს, აი მანდ. ან თუ ვიდექი წეღან რა. მან შეგიძლია რაღაც დააზაკაზო. მჭირდება Human-ის ბანკა. აა, აგე აქ. Human-ის რა არის? ენერგეტიკულია? 13 დოლარი? კაი. აა, შემიძლია დავაჩქარო მიწოდება და აი დაველოდები კაცო, 10 წამში იქნება. ფული აქ რატო ყრია? საიდან გაჩნდება? ვაიმე დედა. აჰა, მივხვდი, კაი, აქედან ვარდება ჩვენი ზაკაზები. აჰა, შენ გინდა? კი ბატონო, ეს ჩემი ბოსია, ხო, როგორც მივხვდი. კაჩი, ეს ტიპი თუ მოვა? აი მე დედა, ეს მაშინებს რას მოდის ყოველდღე? ვინც ეძებს, იმასთან შეხვდიო? კარგად იცის. აუ, რა სწრაფად გადადის კაცო, ვერ ვთარგმნი, ასე სწრაფად კაცო. კაჩი, ის ტიპი თუ მოვა, ერთ ადგილას იდექიო. რამე ბინტი გაქვო? ტუალეტის ქაღალდი წავა? ბინტი საიდან გამოგიჩეკო აპოკალიფსში, ერთი მაინტერესებს. არ მაქვს ბინტი, ტუალეტის ქაღალდი იმყოფინე რა, აჰა. წადი. შეიძლება ორი წუთი რო რჩება მაშინ, ვაიმე, გამარჯობათ, ქალბატონო, გამარჯობა. ჰეი, მომეცი ჩიფსები, კაი. აჰა. დაყარე მაყუთი ჯერ. ვაიმე, ეს ვინ არის? ვინ არის აქ? გამოდი. ვინ არის? ეს ტიპი. ვინ იყო, მოიცა? მაინც გავმოძრავდი და მაგიტო თუ? ეს ტიპი ხო არა ვინც ეძებსო შიშსო, შიშს გრძნობსო და ერთ ადგილას უნდა იდგეო. სულ 2 მილიმეტრით გავმოძრავდი. ეხლა თავიდან უნდა დავიწყო? მიხედავებით? თავიდან არა მენ. ახალი ხარ? აუ. ეს დასალევი დღესასწაულისთვის არის? რამე შუშხუნა მინდაო. აჰა, შენ შუშხუნა. დალიე განგრეული სახით. რა ქრისგან გაეღუნა ალბათ, იმდენს სვავდა. ისევ ის, მე ხომ აქ ვმუშაობდი, შენ იცოდი? რა მოგივიდა, მაგრამ კლიენტები არასდროს გელოდებიან. რაღაცით მინდა გავიწმინდო შემი თავიო. აჰა, ტუალეტის ქაღალდი, ჩემო ძმაო. ერთ წუთში მთავრდება დღე, ანუ ორწუთიანი დღეებია. გამარჯობა მომღიმარი. ტიპის საყვარელი. აი ეს უნდა მიუსლი თუ რაღაც ხლოპიები. აჰა. საყვარელი მოდის, მიდის, მომღიმარედ ესე. ისევ ეს ტიპი. აჰა, ახალბედა. ისე მაგ ფანჯარაზე მესაუბრება. კაი, გავიგე. რა გინდა მიდით გვიმალე. ამას რა მოუვიდა ნეტა მართლა აქ რომ მუშაობდა. იმედია მე არ დამემართება ზუსტად იგივე. 17 წუთი დარჩა, მიდით რა გინდა კაცო? აა შენ ერთ და იგივეს იღებს ყოველთვის. კაი, 9, 8, წამი, 7. დედა, ვიღაც დამადგება. ქალი მადგება. დავიკეტეთ. ქშა, წოდი. და ტუალეტის ქაღალდი გაქვს? კი ბატონი. მაქვს, ინებეთ. всё, დავიკეტეთ. ახლამდის, კარგად იყავი. რაღაცები საყიდელი მაქვს, ანუ უნდა ვიყიდო? ჯერ მაქვს. მაგალითად, კოლა აქ ერთი ცალი ყრია კიდე მაცივარში. ეს რეები არის? ანუ მაცივარი უნდა ჩავრთო, არ ჩავრთო. მე რა ვიცი, კაროჩე არ ვიცი. დღეს ვიყიდი, კაი. წავედი სახლში. აბა ჰე, აბა. ეს რა? რა ამბავია? შენ კიდევ ცოცხალი ხარ? კომპიუტერს შეხედეო. კაი, ეს ისევ შევკვეთავ, ხო? ჰიუმანი გინდოდა შენ. აბა, თუ დავიჭერ ხელით. ნუ, რამდენ ხანში იქნებ კაცო? ჰაპა, დავიჭირე ხაერში შენი ჰიუმანი. აჰა. I'm not a human გამახსენდა რა კარგი თამაში იყო. ისევ ეს არის. ტუალეტის ქაღალდი გინდა? აჰა. მგონი ტუალეტის ქაღალდი აღარ მაქვს. აქ ერთი, აი ამ ტიპზე იძახის. ერთი კლიენტი გაჩნდაო, რომელიც ეძებსო. თვალები არა აქვს. თუ ახლოს მოვა, არ გამოძრავდე. საერთოდ არ გამოძრავდე ხო? მე 2 მილიმეტრით გამოძრავდი და მომკლა. ორი რულონი გინდა ტუალეტის ქაღალდის. მე ტუალეტის ქაღალდი არ მაქვს, უნდა დავაზაკაზო. დამელოდე კარგი, სულ ორი წამი. ტუალეტი სად არის? აგე იაფი ღირს და ვიყიდი. დაჩქარება შემიძლია 5 დოლარით. როქი ვიქნები, არ ვიცი. ო, ეს მომღიმარი ტიპი. ეხი, საყვარელი ჩიფსები უნდა. აჰა. ეს ტიპია, არ მოძრაობ, არ მოძრაობ, აგე, მთელი აქ სახლი. კაკუ, სახლში ხარ? დახვი. ისევ ეგ ტიპი მოდის განგრეული სახით. აი, ეს ისევ მე ვარ. სოიოი. რაღაც სისულელეებს იძახის, არ ვიცი. დღეს რაღაცა ცუდად მეძინა, მაგრამ puedo dormir, dormir, რა? ისევ დასალევი უნდა. აჰა, აქვე გდია. აჰა. აი, ეგრე წადი. ერთ წუთში მთავრდება დღე. თეთა რა სწრაფად გადის დღე. ისევ ეგ ტიპია. გამარჯობა, ძმაო. ეს რაღაცას გეტყვი. ჩვენ უბრალოდ გვინდა რამოდენიმე ნივთის ყიდვა, მაგრამ ზოგი ჩვენგანი დაწევლილია. აი ესე ტუალეტის ქაღალდი. დედა, ტუალეტის ქაღალდი. კიდე კაი აქ არის. აჰა, აჰა. აჰა, აჰა. აი ეს არის, აქ წერია მოთმინება. დედა, რა? რა უნდა? დედა, რა გინდა? ჩიფსი? ჩიფსი გინდა? დედა არა, ჩიფსი არა, აბა რა წერია, მე რა ვიცი რა გავიგო. რა გავიგო? ბიჭო, ფანჯარა ჩამიტეხა ცოტა. სმენა დამთავრდა, ღმერთო, მეთქი რა ხდება? რამდენი მაქვს ფული? 13 დოლარად ვყიდულობ დღეს. რა პონტია, არ მომწონს. დედა, ვინ არის? დედა, ადამიანის სხეულის ნაწილებს ვყიდიო. შეხედეო. და რაღაცის ყიდვა? იყიდება მხოლოდ დღეს. მოჭრილი ხელი, რომ იმისთვის რომ დავიჭირო ორი ნივთი. ინსტრუმენტები? არა. ხელი? შემიძლია ვიყიდო. რამე ვიყიდოთ. ვიყიდი კაცო ერთ ხელს. დიდი ამბავი. კი კაცო, ვიყიდი ხელს. ვიყიდი კაცო, ხო. მადლობა, ალბათ. ხელი მაქვს? როგორ დავიჭირო ამ ხელით? სად წავიღო ეს ხელი? რატო არიღებს? უიმე, სად დავდე? სად დავდო ეგ ხელი? იდოს ესე, ხო? პროსტა შემიძლია ესე. შენ რა გინდოდა? ტუალეტის ქაღალდი დედა? დედა, ცოტა ვავიწყდე, ლაბის გავიდა მოთმინება. ბოს, ჰაი ბოს. რას ნიშნავს? მაცივარს ხედავ? ცივი სასმელები დევს. მგონი და ის ხო, თვითონ ჩაირთო. ცივი ჰიუმანის ბოთლი მინდაო, ჰიუმანი რო არ მაქვს. აჰა, ორ ცალს ვიყიდი, რომ წინასწარ მქონდეს, ხო? ორი წამი დამელოდეთ, ბოს. ახლავე. არ მინდა ამ დასწრაფებული მიწოდების ყიდვა, $5 ამბავია. აბა, ჰაერში დავიჭერ? ორივეს. ჰოპა! არა. რა კაია ნახე, ორი ნივთის დაჭერა შემიძლია. და გაცივდეს ხო წესით? ორი წამით, სულ ორი წამი. აჰინებეთ. ორ წუთში მთავრდება დღე. ისევ ეს ქალბატონი. იოუ! გაქვთ ის გემრიელი ხლოპიები? კი გვაქვს. აგე. აა შენი ხლოპიები. რა სამყაროში ვცხოვრობ, აი ძალიან მაინტერესებს. ისევ ეგ არის. ჰაი ჰაი. რა გინდა? ჰოლა, შენ კიდევ აქ ხარ? ხო, კიდე ცოცხალი ვარ. ეხ, რატომ დაგსვესო აქ? სიასაკი, კიდევ სასმელი. დედა ვიღაცა ღვირი. სასმელი უნდა. კოლა უნდა შევუკვეთო. ორი წამი დამელოდე, ხო? სანამ ის მოთმინება არის, ხო? კოლას ვიყიდი. დედა, ორბი ვარ, რაღაც ხმები ბის-ბის. წადი, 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 წადი. ჰაი, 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 ისევ შენ ხარ. ვაიმე, ეს არ მოვიდეს, მე შინია კაცო. თუ არ გინდა არავის მომსახურება, ამას დააჭირეო. და ტყუილად დროის დახარჯვა არ მოგიწევს. ცივი გაზიანი სასმელი მინდაო. აჰა. დედა, კიდე ვიღაც მოვა? ვაიმე, მეზღო ვინ არის? დედა, ვიყარ. ფუ, რისი სუნია? რას ազდის ესე სუნია? ალბათ შენ აგდის, არ ვიცი. მაგასაც უნდა აი ეს ხლოპიები. წადი. წადი. კარიერის დასრულება. მინდა დავასრულო, მაგრამ არ შემიძლია ეხლა. არ მყოფნის? სადმე ფული ხო არ გდი? აგე ვიპოვე ფული, დედა. არ მყოფნიდა. კიდე სადმე ხო არ ყრია ფულები? არ მყოფნის ფული, ხალხო. დედა ძალიან ბევრ რაღაც ვიყიდე ეტყობა. კი აქ დევს კიდე ფული. დედა მეთქი მოვკვდები ეხლა. მეტი და რაღაც მაინც არ მყოფნის. კარიერა უნდა დავასრულო. რადგან ფული არ მყოფნის. დედა რა მოხდება? მაინც! რა პონტია, პროსტა შემჭამეს? პროსტა შემჭამეს. ვინ არის ხალყი? აქ ვინმე არის? ეი, პატარა, მე ეს ბანკა, თევზის ბანკა უნდა. სად არის კაცო? თევზის კონსერვი ამაზე იძახდა, რომ ანუ ხან შენელებული იქნებიო, ხან კიდე რაღაცები დაგემართება, რადგან ზოგი კლიენტი დაწყევლილია. როგორც ეს მაგალითად ხო? რა წერია? ჩიფსი უნდა ხო? ძლივს წავიკითხე კაცო. ფუ, გავარტყი, კიდე კაი. დრო მთავრდება, მიდი, რა გინდა? გაზიანი სასმელი. ფუ, მეთქი აღარ მქონია. მიდი, ვინ იქნება შემდეგი დედა? გამარჯობა. ბოდიში, აქ დავასველეო ცოტა. ხო არ ჩაიფსიტო? პაჩკა პლეისი უნდა. რა არის პლეისი? რა არის პლეისი? ჩიფსი? ჩიფსია? თუ რა უნდა? ჩიფსი, ჩიფსი, ჩიფსი. ფლეის, ფლეისი რა არის? რამდენი წამი დარჩა? დედა, არა, არა, გაბრაზდა, ჩემი მტვრია, კაცო, შუშა. მენა დასრულდა ის დებილობა ჩიფსი. დღე ვიყიდე. ეს გამოდის ახლა მესამე დღე იქნება, იმ დღეზე სადაც მოვკვდით. კიდევ ჩიფსებს ვიყიდი. ერთ ცალს ეყოფა. ეს ტიპი არის. ოკეი. ო, მაგრამ ეს რაღაც რო ვიყიდე, უნდა დაველოდო. ხელს ვიყიდი, რადგან კაია მართლა. კაია. ერთი სნიკერსი უნდა. დაყარე მაყუთი და რაც უფრო მეტ კლიენტს მოემსახურებით, მით უფრო მეტი ფული გვექნება გაიგეთ? ხელი, მშვენიერი აქ დავდებ. ბოს, ჰაი ბოს, გაიღვიძე. არ მძინავს, მაცივარს ხედავ? ცივი სასმელები დევსო. დედა, არაფერი არ მაქვს. ჰიუმანის ბანკა უნდა. კაი, მოდი ერთი, აი ეს და ერთი ჰიუმანი. კაი, დარხეული მექნება ეხლა. თა ცივი უნდა? სანამ გაცივდება. ტუალეტის ქაღალდი ჯერ აქ დავდებ. ახლოს იყოს ყველაფერი. მიდი ცოტა დროზე. ჰიუმანი და აი ეს ჩავდებ აქ. აჰა. ორი წამი ბოს. გაიყინა? მგონი კი. აჰა ბოს, ინებეთ. კარგად იყავით ბოს. სწრაფად მოიმსახურე სამი წუთი დამრჩა. ო, გამარჯობა. ვინმე აქ არის? როგორც ხედავ, გაზიანი სასმელი. აჰა. დაყარე მაყუთი. ისევ შენ. ჰოლა, შენ კიდევ აქ ხარ? ეხ, რისთვის ჩაგაგდესო აქ? რა გინდა კაცო? გაზიანი სასმელი უნდა. დედა. ცივი არ უთქვამს, მაგრამ მეტი არ მაქვს სხვა. კაი, დამელოდე სანამ შევკვეთავ კიდევ სასმელს. კაი, რა გინდა შენ? გაზიანი სასმელი მინდაო. კიდე კაი ამ წამს ჩავდე. კაი, დამელოდე. აუ, ისევ შენ. რას იძახი? ეს რას ნიშნავს? აა, მივხვდი. ეს კი არა, სად არის? და ვერ მივხვდი. აი ეს უნდოდა. აი აქ დავდგა, ვერაფერს ვერ ხედავ კაცო. ფურის ისუნია ასეთი. ტუალეტის ქაღალდი მინდო. კაი. აჰა. ეს ფული აქ რო არ ვმოძრაობ. არ ვმოძრაობ. კაკუ კაკუ. სახლში ხარ? მე მესმის შენი. მიდის. ეს ბოლო კლიენტი იქნება, დაგნებავთ. იოუ! ორი ჩიფსის პაჩკა უნდა. რა ამბავია ქალა? ღის დამთავრებისთვის მყოფნის, მაგრამ ჩიფსები აღარ მაქვს. $11 მრჩება კიდე. ანუ შემიძლია ჩიფსები ვიყიდო. კაი, მოდი ჩიფსებს ვიყიდი. ვინ არის? ტუალეტის ქაღალდიც ხო არ მჭირდებოდა? შენ ვიღაც გეძებსო მან. დედა, არ მისცე უფლება რომ შენთან მოვიდესო. ეგრევე ამ რეჩაკს დააჭირეო და შენ უბრალოდ გაჩუმდი. გაქვს რაღაც ბინტისნაირი. კი ბატონი, ტუალეტის ქაღალდი. ტუალეტის ქაღალდი მაქვს. ჩიფსუკები. შენ რა გინდოდა? ყავა გინდა? ეს ყავა აქ ჩავდო? ამ აპოკალიფსისში ყავის დრო გაქვს? კაი, მევხვდი. ქოფი ბინები უნდა დავაზაკაზო თუ რამეა. რის ყიდვა მჭირდება? ეს ტიპია, რომელიც არ უნდა მომიმსახურო. მოდი აქო. დედა, წავიდა? მგონი წავიდა. დედა, ვაიმე, ეს გამარჯ, პირიქით წერია რევერსში. მე მინდა, რა გინდა? კლავიატურას პირიქით. ხლოპიები უნდა. აჰა. პირიქით მოძრაობს კლავიატურაც კი. ერთი სასმელი, დედარები, მაქვს საყიდელი, რა გინდა? ცაზე არც ერთი ღრუბელი არ არის. კიდე ეს უნდა. აჰა, შენი დასალევი, კაი, დამელოდე რა, ანუ სანამ ამას ვემსახურები, ბევრ რაღაცას შევუკვეთავ. ტუალეტის ქაღალდიც. შევუკვეთოთ, დამელოდე, ორი წამი. ეს რისი ხმა ისმის? ჰაი, რა, მე ყავა. აუ, ქაფსებიც ხო არ მიმთავრდება ნეტავი. ვაიმე, ეს საყვარელი. გაზიანი სასმელი და ჩიფსი. ბევრი რო არ მაქვს არაფერი. არა, რა შემეშალა, რაღაც მესამე იყო? ბოდიში, არ მინდოდა. აუ, ისევე, ვაიმე, აუ, გაზიანი სასმელი. დედა დარხეული, ეს ხლოპიები. ვაიმე, აქ არა, სად ვარ? რა გინდა კიდე? გაზიანი სასმელი. აი ეს, ბინი. ეს როგორ გავარტყე ჩემ ვინ არის? დედა, ეს მიხალკია, დავაცად ბიჭო. ვერ ვხედავ რა, სად ვარ? რა გინდა? ტუალეტის ქაღალდი წადი აქედან, ტუალეტის ქაღალდით მოიწმინდა, ჰა? ეს ხა მაკლია კაცო. არ არაფერს არ ვიყიდი რა. ახლოს მოდიო. ნაინ. არა, მადლობთ. წავიდა? კარგად იყავ. რა უნდა ამ ქალს? გამარჯობა. ყავა უნდა. კი ბატონო. აქ ნახე სასმელი ვაფშე არ მაქვს. აჰა. всё, სმენა დავასრულე. რისი ყიდვა მჭირდება? არაფერი არ მაქვს. $1 დამრჩა? ძალიან რთული თამაშია. დამერხევა ეხლა. მაგრად დამერხევა. ჰოთ-დოგის მანქანა მზად. დედა, ვეღადავებით ყოველ დღე რაღაცები მატულობს. ასაუსები არ დაგავიწყდეს. დედა. მომეცი ერთი დოგვით. აჰა, აჰა. არც ჩასადებში პროსტა წადი! მე ვიცი რაც გააკეთე. მე არაფერი გამიკეთებია. მოდი აქ. ფანჯარა მაქვს ჩატეხილი თითქმის. ვაიმე გული გავისკდა, რა გინდა? შენ მანდ პატარა, რა გინდა? მე მინდა თევზის კონსერვი და ჰოთ-დოგი, მაგრამ ბულკის გარეშე. რა? ეს გინდა პროსტა? სოსისი გინდა პროსტა? აჰა, კონსერვ. 22 კლიენტები მყავს, მაგრამ რა ვქნათ? ფული რამდენი მაქვს? 14 დარღეული. რაღაცა გამიგონია შენზე. ის უბედური შემთხვევა. ორი გაზიანი სასმელი მინდა. არ მაქვს შენთვის გაზიანი სასმელი, იცი? დედა, $50 მჭირდება იმისთვის, რომ გადავრჩე. დარხეული მაქვს. დარხეული მაქვს. დარხეული მაქვს, რა ვქნა? სულ ორი წამი დარჩა. რა გინდა? თევზი უნდა. აჰა, დაყენე მაყუთი. მიდი, მალე. ფეხი ხომ არ გინდა? უფრო სწრაფად რო იარო. არ მაქვს ფული. მინდა, მაგრამ არ მაქვს. აჰა, და სიგარეტი უნდა. აჰა, კი ბატონო. 30 მაქვს უკვე. კაი. ორი წუთი დამრჩა, კაცო. დედა, გამინგრია. ნუ უფრო კეთილი ხარ ვიდრე სხვები. ორი ჩიფსი მინდა. დედა, ჩიფსი არ მაქვს. კიდე ჩიფსი არ მაქვს. კი. დასაკასებითი ჩიფსები ბოდიში, ბოდიში. ორი წუთი დაველოდე რა, გეხვეწები. მე კიდევ აქ ვარ, ადამიანო. კი. სულ ხუთი წამი. სულ ხუთი წამი დაველოდე, გეხვეწები. ჩემი კაი, ცოტა მალე. ცოტა მალე. ცოტა მალე. აჰა. ფუ. ფუ, ეს უეჭველი გამინგრევდა ყველაფერს. მას ტუალეტის ქაღალდი მოუნდება, რომელიც აღარ მაქვს, რომელიც აღარ მაქვს. არა, სასმელი უნდა. სასმელი უნდა. არ მაქვს სასმელი. დედა დამერხა. ამას მოთმინება უფრო მეტი აქვს. ანუ დამელოდება. დამეხმარე გეხვეწებიო. კი. ერთი წამით გაცივდეს ცოტათი. ცოტათი გაცივდეს. დამელოდე. მიდი გაცივდი კაცო სწრაფად. გაცივდა? კი. კაი. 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 მე ეს ფანჯარა ცოტათი ჩატეხილი რო არის? მეშინია. ფული მყოფნის? არ მყოფნის ფული. 25 მაქვს მარტო შეგროვებული. მაინც რას ნიშნავს ეგ? დამერხა? ნუ ვერა, ვსიო. ძალიან რთული თამაშია. როგორ უნდა შევაგროვო ამდენი ფული? თუ ყველაფერი ეგრევე მიმტავრდება. შანდაბად შეუძლებელია ამის გავლა. კარგით, კარიერის დასრულება. კარგით, შემჭამეთ, არ მჭირდება თქვენი არაფერი. კარგი, შემოდი, კაი ძმაო, შემოდი. I don't know, მეგობრებო. რთული თამაში იყო. და ეს კიდე დემო ვერსია არის, დასრულებული რო გამოვა, უფრო რთული იქნება თუ როგორ. მე ამაზე დავასრულებ ამ სერიას. თუ გინდათ რომ დასრულებული ვერსია ვითამაშო, დამიწერეთ კომენტარებში, დაალაიქეთ ვიდეო და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.